ღმერთი გვიფარავს პირდაპირ, აი პირდაპირ მნიშვნელობით რატო იცით, იმიტომ რომ ძიმე მხარეა, ძალიან ძიმე რეგიონია და აქ ღმერთმა დაგვიფაროს და ეს ეპიდემია რომ ეპიდემიის სახე რომ მიიღო სამან და რომ რაღაცა ესეთი აქ აბსოლუტურად უმართავი გახდება ეს პროცესი, იმიტომ რომ საწყალი ხალხი ცხოვრობს ისვით, აი ზოგ აი რომ დაიარო სოფლები, აქაური სოფლები, ხო? ზოგს იატაკი არა აქვს ფეხბურთში, აი კედლები არ და მიწაზე ცხოვრობენ. აი ძალიან ძიმე პირობებში ცხოვრობს ხალხი.